მოგესალმებით, ფერმერებისა და სოფლის მეურნეობით დაინტერესებულთათვის აგრო სიახლეებს კვლავ მე გიგაბულაძე წარმოგიდგენთ. იმას კვლავ მეცხვარეებზე საუბრით განმოგრძობთ. ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭობისხევში მცხოვრები როინ სარაელზე მთელი სოფლის ფარას მწყესავს, თუმცა იმ დროსაც იხსენებს, როდესაც მთლიანად სოფლის ფარაზე მეტი სულადობა ერთ ადამიანს ყავდა. იყო დროი ამაზე მეტი მემყანდა ცხვარი, მაგრამ ეხლა ასე სოფლისა ეს როინი მეცხვარეობას უკვე წლები ამისდევს, ამბობს, რომ დარგში ბევრი პრობლემაა, ამიტომაც ადრე თუ სოფელს 1000 სულამდე ცხვარი ყავდა, დღეს ეს რიცხვი 100-ს არ აღემატება. სოფლისა არის ეს, ამდენა სოფელში მარტო ეს დარჩა ცხვარი, სხვა აღარავის უნდა. დღეს აღარ არის გასავალი, ხალხსაც არ აქნა. საკვებს ვეღარ იმზადებს. იქა იმისი არის ვერ მეეკარები, აქა მარტო რაც გაქვს იმას ვერ რაც გაქვს შენ მიწა იმას ვერ შვები. როგორც მეცხვარე ამბობს, ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემა საძოვრებს უკავშირდება, რადგანაც საძოვრები კერძო საკუთრებაშია, მფლობელი მას არ იყენებს, მწყემს კი საკმაოდ მაღალ გადასახადებს თხოვს. ლიმიტები უპატრონო ცხრიან, რო შეხვალ იმდეს გიფასებენ, რომ აზრი არ აქვს, იმის გათიბაცა და იმის ჩამოტანა კიდე ხო სისხლის ფასი არის, საწვავის ყიდვა და რა. სუცირე ყველაზე ახლო მანძილში 60 ლიტრი ბენზინი გინდა, რომ ახვიდე და ჩამოიხვიდე. 60 ლიტრი ბენზინი. იქით კიდე დაარჩენი ხო ვისაც უნდა იმას არ აქვს და ვისაც არ უნდა იმას აქვს და 10 თონი იყენებს და არც სხვა საყენებინებს. უჭდება იქ ხელს არ მოკიდებს, შეხوارჩე და ისედან ამას გთხოვს, ყველია რაღაცა ხორცია, რამე რა აღის, დავიხდე იყიდო იჯობია, იქ რო ისწვალებად იმის ჩამოტანა და ის. ჭობისხეველი მეცხვარე ამბობს, რომ პრობლემას წარმოადგენს მიწების რეგისტრაციის საკითხიც. და ეხლა რო არჩევნები იყო წინა ადგილობრივი იყო თუ რა იყო ეხლაც იყო. მაგას მივედი წყვილა ეს ფულად გადავყარ თითო დისკზე 50 ლარი. ეხლა მივედი რომ აბა საქმე როგორ არის მეთქი და ივან ჩაიარა როგორც თბილისის ვალე დადიოდა ხოლმე ისეო. როგორც როინი ამბობს, მეცხვარეობას კიდევ ერთი დიდი პრობლემა, რამოდენიმე წლის წინ სომხეთიდან ცხრის ქართული ცხრის სახელით ექსპორტმაც შეუქმნა, რამაც ქართულ ცხვარზე ფასის დავარდნა გამოიწვია და ფერმერებმა არარენტაბელობის გამო სულადობაში ამცირეს. სომხური ცხვარი ამ იმაში აურიეს, ქართულ ცხვარში აურიეს და იქიდან მერე მაგით გაპუჭდა აქ საქმე. ფაქტიურად ცხვარი აღარ ყავს გლეხს. აღარ აქვს გასავალი. გასავალი რო არ ქონდა, უკვე აზრი აღარ ქონდა. ვიც წვალობს იმას არაფერი რჩება და ვიც ყიდულობს იმას რჩება. ამას თუ მანეთი რჩება, იმას იმანეთი რჩება და აზრი არაფერი აღარ აქვს. ზოგი ცხოვრობს და ზოგი არსებობს. ვარსებობ ჩვენაც გლეხი გაწვა, სხვა არაფერია. ვარსებობთ უბრალოდ. მეცხვარეთა ასოციაციის ხელმძღვანელი ბექა გონაშვილი ამბობს, რომ პრობლემა, რომელიც სხვა ქვეყნიდან ცოცხალი ცხრის იმპორტს და საქართველოსთან ცოცხალისვე რეექსპორტს უკავშირდება, უკვე მოგვარებულია. 2016 წლის დეკემბრის მერე ეგ პრობლემა საქართველოში მოხსნილია. იმპორტი ცოცხალის საქონლის რეექსპორტის მიზნით არ ხდება. ხდება ცოცხალის საქონლის იმპორტი, დაკვლის და შემდეგ ექსპორტის მიზნით. ეს საკითხიც წეღანაც მე დავაყენე სოფლის მეურნეობის მინისტრთან, ეგ საკითხი რომ გადასახედია და მოსაგვარებელია. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ დაახლოებით 3-4 თვის განმავლობაში რომ გავაკეთოთ მორატორიუმი და არ შემოდიოდეს, ამაში არანაირ წინააღმდეგობაში არავისთან არ მოვალთ. მით უმეტეს საკითხი ეხება რუსეთიდან შემოდის ეს ცხვარი ხა და რუსეთს წლების განმავლობაში ჰქონდა ქართულ ღვინოზე მორატორიუმი და ბორჯომზე და იმას და ახლა 3 და 4 თვე წელიწადში აგვიტანონ ახლა არ არის პრობლემა. მეცხვარესთან საუბრისას კიდევ ერთი პრობლემის შესახებ შევიტყვეთ, როგორც როინმა მოგვიყვა ერთ-ერთმა ჩატარებულმა ვაქცინაციამ პირუტყვის ნაწილში გართულებები ზოგიერთ შემთხვევაში კი ნაყოფის დაკარგვაც გამოიწვია. მარტო მოდიან ასაცრელად რო ეს ერთხელ მოვიდე ცხვარზე მოვიდე რაღაც ყვავილიაო დავადებაო. ამდენად ცხრები დამიბერწეს. არ ამიცრათ მე უთხარ ეს მოსაგებლის ცხვები აივსე და სულ დამიბერწენ და ზოგი გადაყვა მუცელს. მოსაგებლე ატვეჩაი ვარო, ატვეჩაი რა ვინ გაგიხდება. გამე იმას მიქნეს ამდენად ცხრები. ეს მოსაგებლები არ ამიცრა მე უთხარ დანარჩენებია. ზოგი სადეყარა, ზოგი სადა რო აცრეს ავი. მიმიმაში რო ამიცრეს მე 15 წელი მომიკვდა. მეორე დღეს მე სამ დღეში ზოგი მუცელები ვეღარო გაბერწდა თუ რავი როგორ თქვა თუ გადაყვა მუცელსა ზოგი იმას რომელიც ძლიერი იყო მარტო ნაყოფი დააქვს დოქტორი და თვითონ კიდე რაღაცა. სურსათის ეროვნული სააგენტოს ვეტერინარიის დეპარტამენტის უფროსმა გვითხრა, რომ ვაქცინაციას პრეპარატის მოხმარების წესების სრული დაცვით ახორციელებენ და პრაქტიკულად შეუძლებელია ცხვარის დაცემა ან აბორტი სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ ჩატარებულ ვაქცინაციას გამოეწვია.
პირველი თითოეულ ვაქცინას მოყვება თავისი ინსტრუქცია, ანუ დარიგება. სადაც გათვალისწინებული, სადაც ჩამოწერილია ის პირობები, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ცხოველი, რომ ჩატარდეს მასზე ვაქცინაცია და ასევე ის შეზღუდვები, რომელიც მაგალითისთვის ზოგიერთ ვაქცინას მე არ მინდა ახლა დავაკონკრეტო, ზოგიერთ დაავადების ვაქცინას მაგალითად 3-დან 6 თვემდე ცხოველები უნდა აიცრას, ცხოველი ფიზიოლოგიურ ჯანმრთელ მდგომარეობაში უნდა იყოს, მას მაკეობაზე შეზღუდვა არ თვითონ ვაქცინის ინსტრუქციას არ უწერია, თუმცა მაინც ჩვენ ვიკავებთ ხოლმე თავს და მაკეობის ბოლო დღეებში არ ვახდენ ცხოველის ვაქცინაციას. ისიც იმიტომ, რომ არ მექანიკურად, როდესაც ვაქცინაცია ტარდება, განსაკუთრებით ცხრის ერთმანეთთან შეხლა შემოხლის გამო, რომ რამე მექანიკური პრობლემა არ გამოვიწვიოთ. თუმცა ის რომ ვაქცინა იწვევდეს დაუშვათ მაშინ ეს იქნებოდა მის ასე ვთქვათ ინსტრუქციაში მითითებული როგორც თანხმედრი პრობლემა. აღნიშნული პრობლემის შესახებ ჩვენ ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელსაც ვკითხეთ, როგორც ბექაგონაშვილი ამბობს, მსგავსი ფაქტის შესახებ ის ინფორმაციას არ ფლობს და ასეთის არსებობის შემთხვევაში შესაძლო გამომწვევ მიზეზებზე გვესაუბრება. როცა აქტიურად მაკეობის პერიოდია ცხვარში, ანუ სეზონურად, იმ დროს აცრები არ ტარდება ხოლმე. აქედან გამომდინარე, თუ მანდ ისე არის, რომ ყოჩი დარეული ყავთ და იქ ყველა ცხვარი ან როდის მაკეა და როდის იმას ვერ გაიგებ, მაშინ არ ვიცი, ეგ შემთხვევა, მაგრამ ზოგადად ეხლა ხო, ვისაც ყოჩი ცალკე ყავს, ის სპეციალურად ურევს, რომ რაღაც პერიოდში არის ის მაკე და იმ დროს მაკეობის გარკვეულ პერიოდში უკვე როცა აცრები აღარ შეიძლება, იმ დროს აღარავინ მე არ მინახია, რომ ეხლა ვიღაცა დეკემბერში დადიოდეს ცხვრის ასაცრად სურსათის უნებლობიდან. არ მინახია. იქამდე კი ბატონო, ოქტომბერშიც, ნოემბერშიც, იმიტომ რომ მაგ დროს თუ არ აიცრა, ეგ სასწორთო მნიშვნელოვანია. და ეხლა თუ ვიღაცას რომელიმე ცხვარს მაკეობა იქამდე ქონდა, ან შეიძლება საერთოდ სხვა დაავადება ქონდა და ვაქცინა რო შევიდა, მაგან პროვოცირება გამოიწვია, ხო? ეგ სხვა საკითხი არის. დატანება რომ გინდა თუ არა უნდა აგიცრა მაკე და გაგიბერწო, მე ეგეთი რამე არ გამიგია. ჩვენთან საუბრისას ვეტერინარიის დეპარტამენტის უფროსმა ფერმერებს რჩევებიც მისცა. მლაშა-ავალიანის თქმით, მსგავს შემთხვევებში მნიშვნელოვანია ფერმერებმა სურსათის ეროვნული სააგენტოს რეგიონალურ ოფისებს მიმართონ, რათა პრობლემის მიზეზი დადგინდეს და მასზე რეაგირებაც მოხდეს. ეს კონკრეტული შემთხვევა არსებობს და ეს პრობლემა არის, შეუძლია ჩვენ წარმომადგენლებს მიმართოს, ჩვენ ყველანაირად დავეხმარებით, რომ პრობლემა, ასე ვთქვათ, დავაფიქსიროთ, იმიტომ რომ თუ ეს არის კიდევ მეორე ბრუცელოზის პრობლემა, შეიძლება ეს ისევ გაგრძელდეს მომავალ წელს, იმიტომ რომ მის ფარაში თუ ეს ხარი არის, მის ფარაში არის ეს დაავადება, რომელიც პირველი მისი კლინიკური ნიშანი ეს არის აბორტი. იმისთვის რომ ფერმერებმა, მათ შორის მეცხვარეებმა საკუთარი მოსაზრებები პრობლემების შესაბამის უწყებებამდე ეფექტურად მიიტანონ და მათთვის საჭირბოროტო კითხვების ლობირება მოახდინონ, გაერთიანებებს ხმრიან. მაგალითად, ისეც როგორიც მეცხვარეთა ასოციაცია. როინ სარალიძე ამბობს, რომ მსგავსი ტიპის გაერთიანების შესახებ ინფორმაცია აქვს, თუმცა არასაკმარისად. ხო, მაგრამ რავი, არის, მე გამიგია, მაგრამ მე ხარ ტყუილა არ მიმართია და არ მიმართია და ტყუილა როგორ თქვა, არ ვიცი, აი ახდება მაგის იმაში, რომ აი ისი და ესე და ხალხი არ ვიცი, ხა ზოგი იმას იძახის, ზოგი ამას იძახის და სიმართლე არ არის, რომ რეალურად რო გაიგო რა ხდება. ანუ ინფორმაციის ნაკლებობა. ხო, ნაკლებობა არ ვერ გებულობ რა ხდება ეხლა. ზოგი იმას იძახის, იქ შესვლა არის შესკენ არაფერი არ იქნება. იმის აქეთკენაც ხარ შესვლა და აი აქაც არაფერია, იქითაც არაფერიო და აი ასია რომ გაჭერებული ხარ. მეცხვარეთა ასოციაციის ხელმძღვანელის თქმით, პრობლემა ისიცაა, რომ თავად ფერმერების მხრიდან დაინტერესება ნაკლებია. შესაბამისად, მათგან პრობლემების შესახებ ინფორმაციის მოძიებაც რთულდება. როდესაც ჩვენ მაგალითად შეკრება ჩაგვიტარებია, სტომა ჩაგვიტარებია, არასდროს, რავი, 10 და 15 კაცზე მეტი თავი ვერ მოგვიყრია მეცხვარეებს, იმიტომ რომ ყველა არის რაღაც მინდორში გასული, ყველას იმ დროს არცალია, ყველას რაღაცა საქმეა. არათუ ინფორმაციის მიწოდება არის ხომ ფერმერთან პრობლემა მეცხვარეებთან, იქიდან ინფორმაციის წამოღება უფრო რთულია, რო იცოდეთ რა. ანუ იმ პრობლემების დასმა, რაზეც დღეს ჩვენ მაგალითად დღეს ვსაუბრობთ და პრობლემებს ვაყენებთ, ხო? იმათ პრობლემა ის არის, რომ აქამდე არ მოდი, ანუ არ გეუბნება. და რაღაცა მთელი პროცედურები ჭირდება, დარწმუნების, ღმერთის და ჯულის მოხსენება, რომ იმან გამოვიდეს იქიდან ინფორმაცია და სწორად ინფორმაცია მოგადოს, მართლა რა უჭირს. თვითონ მეცხვარეებიდანაც ხშირად ცოტა ინერტული დამოკიდებულებაა ხოლმე. თუმცა ამას მე მათ ვერ დავაბრალებ რა, პირდაპირ გეუბნებით, იმიტომ რომ ეს არის სამუშაო პროცესის აი ცხოვრების სტილის ბრალი. მეცხვარე ამბობს, რომ პრობლემათა ჩამონათვალს რეალიზაციის საკითხიც ემატება. თავად ფერმერები ცხვარს იაფად გადამყიდველებს აძლევენ, ისინი კი გაცილებით ზვირად თითქმის ორმაგ ფასში ყიდიან.
პრობლემა რეალიზაციას გლეხმა ეს რეალიზაცია ხომ გაუკეთოს რაღაც ეხა მოდის ვაჭარი და იმაზე არის ვაჭარმა ორი შენდენი გზა ვინც გაზარდა და ვინც იწვალა იმას არაფერი შევა და რეალიზაცია თავარი აქ არის რეალიზაცია უგაკეთესო თავის ნამუშევარი დაინახოს ახლა თავის იმასა აგერა გაყიდის 100 ლარში 250 ლარში გახვალ ვაჭარი 250 ლარში ყიდის რეალიზატორების ხრივ ეხლა ეგ არის ძალიან ეხლა ჩვენ ხო კაპიტალისტურ ქვეყანაში ვცხოვრობთ ხო ანუ აქ ძალიან რთულია მაგის თქმა მაშინ რაც უნდა მოხდეს ეხლა აიქაც არის ეხლა ერთი არაბი ჩამოსული დღეს უნდა შევხვდე რომ შევხვდე უნდა დავждე იმას და ინგლისურად უნდა ველაპარაკო ანუ ზოგს აქვს ენის ბარიერის პრობლემა ზოგს აქვს მაგალითად არ შეუძლეთ აკრედიტივზე მუშაობა და არიციან აკრედიტივზე მუშაობა ამ დროს ის უცხოელი მოდის ახლა წარმოვიდგინეთ სადღაც თაში ბორჯომში ავიდეს იღლიაში ამოჭრილი დოლარებით და იქ ფული გადაიხადოს ესაც არ არის ხო რეალური აქედან გამომდინარე არიან შუამავალი კომპანიები იმპორტი ეხა ისინი როგორ აკეთებენ ამას და როგორ კეთილსინი ისეთ ეგ სხვა საკითხი არის მე უბრალოდ ვიძახი იმას რომ ვიღაცას ამაში რეგულაციას ვერავინ ვერ შეძლებს იმისთვის რომ ბაზარზე ფასები დარეგულირდეს და მცირე ფერმერებმაც საკუთარი საქონლის რეალიზება უკეთეს ფასში შეძლონ ახალი ინიციატივა მუშავდება რომელზეც მეცხვარეთა ასოციაციის ხელმძღვანელი გვესაუბრა ჩვენ ასოციაცია შევიკრიბეთ ბიჭები ვინც ართ წევრები და მაქსიმუმ ის ვერ იყო კიდე ყველა შევატყობინეთ რომ გვინდა საფუძველი ანუ სამომავლოდ ფიქრი იმაზე რა გაყიდვებში ისე როგორც ხორცის ისე როგორც ცოცხალის დაშენო გამოვიდეთ ერთობლივად აი ეს საკითხი თუ დავძარით და ეს არ არის ადგილი საკითხი თუ ეს საკითხი თუ დავძარით და ამაში წარმატება ქონდა აი მაგ პრობლემას ასე თქვენ ძახით მე ვფიქრობ რომ მაგას მოხსნით მეცხვარეებისთვის უკეთესი პირობების შესაქმნელად ბექა გონაშვილი მათ ასოციაციაში გაერთიანებას საკუთარი პრობლემების შესახებ საუბარს და საერთო მიდგომებზე შეჯერებას თავაზობს. Media კამპანია ერთად ვებრძოლოთ აზიურ ფაროსანას გრძელდება. შეგახსენებთ, რომ მას ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი პარტნიორ მედია საშუალებებთან ერთად ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის EBRD-ის მხარდაჭერით ახორციელებს. Media პროდუქტი შესაძლოა არ წარმოადგენდეს EBRD-ის შეხედულებებს. Გასულ კვირას აქტუალური იყო საქართველოში როსელხოდნაძორის წარმომადგენლების ვიზიტი. მას განსაკუთრებული მნიშვნელობა დე-ფაქტო აფხაზეთში განვითარებული მოვლენების გამოც ჰქონდა. შეგახსენებთ, რომ 2 აპრილს როსელხოდნაძორის წარმომადგენლებმა ოკუპირებული აფხაზეთიდან პროდუქტების შეტანის აკრძალვაზე ამავე უწყების მიერვე უკვე მიღებული გადაწყვეტილება გააუქმეს. რუსეთის მცენარეთა დაცვის სპეციალისტები თავდაპირველ პოზიციას ოკუპირებული ტერიტორიიდან აზიური ფაროსანას გავრცელების საშიშროებით ხსნიდნენ, თუმცა უწყებამ მოულოდნელად ემბარგო მოხსნა. ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის აგრო მიმართულების ხელმძღვანელი აცხადებს, რომ როსელხოდნაძორის მიერ 4 დღეში ბრძანების გამოცემაც და მისი შეცვლაც უწყებაში არა მცენარეულ, არამედ პოლიტიკურ მიზნებს ატარებს. როდესაც 2 აპრილს ღებულობს როსელხოდნაძორი აკრძალვას, რომ აფხაზეთიდან აკრძალოს გარკვეული სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის შეტანა რუსეთში, ხოლო 6 აპრილს თავისივე გადაწყვეტილებას აუქმებს. და ამას აბრალებს, რომ თითქოს ფაროსანას აზიური ფაროსანას პრობლემა აფხაზეთში მოგვარებულია, ეს რა თქმა უნდა არ შეესაბამება რეალობას, რეალურ სურათს და შესაბამისად რაღაც გარკვეულ პოლიტიკურ სარჩულს ატარებს. შესაბამისად დღეს ჩვენ ვიცით, რომ როსელხოდნაძორის სპეციალისტები იმყოფებიან საქართველოში და საქართველოს არაერთი პოლიტიკური გადაწყვეტილება ახსოვს ამ უწყებისგან. შესაბამისად არ ვიცით რა შედეგებზე შეიძლება იქნეს სამომავლოდ ლაპარაკი. ჰაერის ტემპერატურის მატებასთან ერთად აზიური ფაროსანა ტოვებს გამოსაზამთრებელ ადგილებს და ბაღებისკენ გადაინაცვლებს. სწორედ მავნებლის გააქტიურებასთან ერთად იწყება მის წინააღმდეგ ქიმიური წამლობა. იმისთვის, რომ წამლობის პროცესში დაცული იყოს შემწამლელის და ახლოს მყოფი მოსახლეობის უსაფრთხოება, აგროს სიახლეები რჩევებს წარმოგიდგენთ, რომელიც ჩვენს რუსეთის ეროვნული სააგენტოს მცენარეთა დაცვის დეპარტამენტის უფროსთან ერთად მოამზადეთ. შეწამლითი სამუშაოების ჩატარების დროს, როდესაც ჩვენ ვიყენებთ სხვადასხვა ტიპის პესტიციდებს, ანუ მცენარეთა დაცვის საშუალებებს, აუცილებელია გამოვიყენოთ ინდივიდუალური დაცვის საშუალებები, რათა თავიდან ავიცილოთ ის უარყოფითი ზემოქმედება, რაც შეიძლება ჰქონდეს პესტიციდების არასწორ გამოყენებას. აუცილებელია გამოვიყენოთ ჩვენ დამცავი კომბინეზონი, ასევე დამცავი ხელთათმანი, რესპირატორი პირბადე, ასევე დამცავი სათვალე, რეზინის ჩექმები, რათა ავიცილოთ თავიდან პრეპარატის მოხვედრა ადამიანის ორგანიზმში და ადამიანის სხეულზე და ნებისმიერ პრეპარატს ზოგადად ნებისმიერი პესტიციდის გამოყენების დროს აუცილებელია
ეს უსაფრთხოების ნორმები დაცული იყოს. არ აქვს ამას მნიშვნელობა ჩვენ სად ვატარებთ ღონისძიებას დიდ ბაღში თუ ჩვენ საკარმიდამო ნაკვეთში. ხა მე მოვახდენ დემონსტრირებას. მე მოვახდინე იმის დემონსტრირება თუ რა ინდივიდუალური დაცვის საშუალებები უნდა იყოს გამოყენებული იმ მომუშავე პერსონალის მიერ, რომელსაც შეხება აქვს პესტიციდებთან და მუშაობის პროცესში აუცილებელია გამოყენებული იყოს. ეს არის ხელთათმანი, ეს არის დამცავი კომბინეზონი, ეს არის რესპირატორი, ასევე ეს არის დამცავი სათვალე, რომელიც უზრუნველყოფს მაქსიმალურ დაცვას ადამიანის. თუ ჩვეულებრივად ჩვენ არ გვაქვს და ჩვენთვის არ არის ხელმისაწვდომი იგივე ესეთი სპეციალური კომბინეზონი, ჩვენ შეგვიძლია განკუთვნილი გქონდეს სპეციალურად პესტიციდებთან მუშაობის დროს გამოსაყენებელი სამოსი, რომელიც დაიცავს ადამიანის სხეულის პრეპარატის მოხდისგან და ორგანიზმში შეღწევისაგან და მხოლოდ ამ მიზნისთვის გამოვიყენოთ ეს ტანისამოსი და არა სხვა დროს მისი გამოყენება დაუშვებელი იქნება. ასევე პირბადეს ეს ხელმისაწვდომია სხვა მაღაზიებში, ასევე აფთიაქების სხვა სამეურნეო მაღაზიებში და მისი შეძენა შესაძლებელია და ეს ყველაფერი ამ ინდივიდუალური დაცვის საშუალებების გამოყენება მაქსიმალურად დაიცავს ადამიანის ჯანმრთელობას და შეამცირებს იმ რისკს, რაც ახლავს პესტიციდების გამოყენება. გარდა იმ წესებისა, რომელიც პესტიციდების გამოყენებისას შემსხურებელმა უნდა დაიცვას, მნიშვნელოვანია თავად ის მეთოდი და ტექნიკა, რომლითაც შეწამლას ვახორციელებთ. პესტიციდების შესხურების დროს გამოიყენება სხვადასხვა ტიპის აგრეგატი, ეს არის როგორც სატრაქტორო, ასევე მაღალი გამოვლობის ჯიპებზე დამონტაჟებული სპეციალური შემასხურებელი ტექნიკა, ასევე ყველაზე გავრცელებული მსოფლიოში ეს არის ზურგსაკიდის შემასხურებელი აგრეგატები, რომელსაც გამოიყენებენ ფერმერები თავიანთ ნაკვეთებში მავნე ორგანიზმების წინააღმდეგ ღონისძიებების დროს და თვითონ ეს ზურგის აპარატები შეიძლება იყოს როგორც ბენზინის ძრავზე მომუშავე, ასევე სხვადასხვა ტიპის საწვავზე მომუშავე, ასევე ელექტრო ძრავებით გვხვდება და ასევე მექანიკური. მიზანი ამ აგრეგატების ის არის, რომ წყალთან ერთად ჩვენ მოვახდინოთ პესტიციდის შერევა და მიიღება უკვე სამუშაო ნაზავი და ამ სამუშაო ნაზავით უკვე მოვახდინოთ კონკრეტული მავნე ორგანიზმების საწინააღმდეგო ღონისძიებების გატარება. მნიშვნელოვანია შესხურების დრო, ეს უნდა იყოს დილის ან საღამოს საათები, დაუშვებელია პესტიციდის გამოყენება მაღალი ტემპერატურის დროს, ასევე იმ დროს, როდესაც ქარის სიჩქარე აღემატება უკვე 5 მეტრ წამს, ამ დროსაც დაუშვებელია პესტიციდის გამოყენება და ასევე პესტიციდების გამოყენების დროს დაუშვებელია მოწევა, რაიმე სახის საკვების მიღება, ეს მკაცრად აკრძალულია, რადგან უსაფრთხო უნდა იყოს ნებისმიერი ქმედება, რომელსაც ჩვენ ვატარებთ მცენარეთა დაცვის ღონისძიებების დროს. ესეთი ტიპის ზურგსაკიდი აგრეგატი ფართოდ გავრცელებულია მსოფლიოში. ამ ნაწილში მოთავსებულია წყლის აუზი 12 ლიტრის ტევადობით და მასში ხდება წყალთან ერთად პრეპარატის შერევა და უშუალოდ შესხურება სასოფლო-სამეურნეო კულტურაზე. აღჭურვილია ბენზო ძრავით და ლიტრანახევარი მოცულობის ბენზინის აუზი აქვს, რომელიც ასევე აუცილებელია გაზავდეს
Z-თან ერთად და შემდეგ ხდება მისი ასე ვთქვათ წოფში მოყვანა, დაქოქვა და უკვე შესხურების პროცესის წარმოება. ასევე არსებობს მექანიკური ტიპის ზურგსაკიდი აპარატები, რომელიც მექანიკურად ახდენს უშუალოდ შესხურებას და ასევე ელექტროძრავიანი აპარატები, ეს არის საქართველოს ბაზარზე და ნებისმიერი ფერმერისთვის არის ხელმისაწვდომი. ეხლა მოვახდენ დემონსტრირებას თუ როგორ ხდება გამოყენება შემასხურებელი აგრეგატების და ესეთი ტიპის აგრეგატები მნიშვნელოვანია ისეთი ხეების დასამუშავებლად, რომელიც ასე ვთქვათ შეიძლება ვერ დამუშავდეს იგივე მექანიკური ტიპის აპარატით და ამ ესეთი ტიპის აგრეგატებით ჩვენ შეგვიძლია 10 მეტრი და მეტი სიმაღლის ხეებიც დავამუშავოთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება იგივე მავნე ორგანიზმი, იგივე აზიური ფაროსანა, რომელიც მრავალწლიანი კულტურების ძირითადი მავნებელია, ძირითადად მავნეობს მცენარების ზედა ნაწილში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია კარგად ხარისხიანად დამუშავდეს მცენარე, როგორც ფოთლის ზედა მხრიდან, ასევე ფოთლის ქვედა მხრიდან, რომ ჩვენ მაქსიმალურად ეფექტურები ვიყოთ თითოეული მავნე ორგანიზმის წინააღმდეგ. აქვე შეგახსენებთ ჩვენ მიერ მომზადებულ ინფოგრაფიკას, რომელიც იმ უსაფრთხოების წესების შესახებ მოგვითხრობს, რომლის დაცვაც მცენარეების ქიმიური დამუშავებისას სავალდებულოა. სოფელ სამებაში მეფუტკრესაც ვეწვიეთ. იაშა კახიძეს 300 ოჯახი ფუტკარი ჰყავს და რამოდენიმე თაობა სწორედ ამ დარგს მიჰყვება. მისი თქმით, მებაღე და მეფუტკრე ყოველთვის გამონახავენ საერთო ენას, თუ ერთმანეთთან კოორდინირებულად იმუშავებენ და აზიური ფაროსანით გამოწვეულ პრობლემასაც უფრო მარტივად დაძლევენ. ნებისმიერი ყვავილის დამტვერვა უკეთესად ხდება, მოგეხსენებათ, როცა ახლო-მახლო ფუტკარი არის. ეგ კი არა და სხვა განვითარებულ ქვეყნებში, მაგალითად ამერიკის რაც მინახავს ეხლა ინფორმაცია ძალიან ბევრია, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ნუ ახლა ამერიკა დიდი ქვეყანა ბუნებრივია და ადამიანები, ფერმერები პირიქით მეფუტკრეებს იხმობენ მათთან, მათ ახლოს რომ დააბინავონ ფუტკარი, რათა უკეთესად მოხდეს ამა თუ იმ ხეხილის დამტვერვა. ყველა მებაღე ფერმერმა აუცილებლად უნდა იფიქროს არა მარტო იმისთვის, რომ გადაარჩინოს თავისი ბაღი თუ სხვა ხეხილი, აუცილებლად უნდა იფიქროს იმაზე, რომ თუ მის მახლობლად, მის სოფელში არის ამ დარგის მიმდევარი ადამიანები, ანუ მეფუტკრეები, აუცილებლად კარგი იქნება თუ პირადადაც მივა და ვთქვათ შეატყობინებს, რომ აი თქვენ ფუტკარი ჰყავს, კი ბატონო, ძალიან კარგი, მაგრამ მე ბაღი მაქვს და ხეხილი მაქვს და სხვადასხვა რაღაც ნარგავები მაქვს და მე გადავწყვიტე, რომ შევწამო ფაროსანას საწინააღმდეგოდ, აუცილებლად უნდა დაეკონტაქტოს მეფუტკრეს და ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, საერთო ენას გამონახავენ მეფუტკრეც და ის ფერმერი მებაღე, ვინც ამას გადაწყვეტს, ხო? ალბათ ეს არის ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი, თორე ეხლა თუ ფუტკარი ყავს ადამიანს და სხვა რაღაცა და უნდა შეწამლა, ბუნებრივია წინააღმდეგი ვერავინ ვერ წავა, მაგრამ უბრალოდ კოორდინირებაა საჭირო. სახელმწიფო ჩართულია და ძალიან კარგია, აი მობრძანდნენ კიდევ ერთხელ სოფლის მეურნეობის სამინისტროდან და ინფორმაციას გვაწვდიან, მაგრამ კიდევ ერთხელ ყველაფერი მაინც ადამიანებზე ჩვენზეა დამოკიდებული, ხო, სახელმწიფო თავისას გააკეთებს, მაგრამ ჩვენც ჩვენი უნდა ვიზრუნოთ და ვიფიქროთ. რამდენად მნიშვნელოვანია ქართული ფუტკარი და რა სირთულეებთანაა დაკავშირებული მათი მოვლა, გამოცდილი მეფუტკრე ამ თემებზე გვესაუბრა. საკითხებს მომდევნო გადაცემაში ფართოდ შემოგთავაზებთ. ამჟამად კი კვლავ იმ თემას დაუბრუნდებით, სულ როგორ უნდა მოვიყვანოთ უხვი მოსავალი და ამავე დროს მივიღოთ საუკეთესო თაფლიც. პარალელურად კი ვებრძოლოთ აზიურ ფაროსანას. სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით მეფუტკრე იაშა კახიძე საჭერის აგროექსტენციის სპეციალისტი ზურაბ ვაშანიძე ესტუმრა. აჭარაში შექმნილი არის
ფაროსანთან ბრძოლის საკოორდინაციო შტაბი. მას აქვს მკაცრად გაწერილი გრაფიკი თუ რომელ სოფელში როდის უნდა მოხდეს შეწამლვა, ამასთან დაკავშირებით ისინი აცნობებენ ადგილობრივ ხელისუფლებას და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ვალდებული არიან, რომ ეს შეტყობინებები მიიტანონ ყოველ მოსახლეობასთან და ყოველ განსაკუთრებით მეფუტკრეებთან. ერთი დღით ადრე ეს აუცილებლად მოხდება ამის შეტყობინება და ყველა მეფუტკრე ვალდებულია თუ როგორ აუხსნიან მას თუ რა პრეპარატით ხდება მისი დამუშავება. არის თერმული დამუშავება, მაგალითად თერმული ნისლით დამუშავება და არის ინდივიდუალურად თვითონ მეფუტკრეების მიერ დამუშავება ამ ბაღების. ამასთან თუ ხდება თერმული დამუშავება, ამ შემთხვევაში ყველა მეფუტკრე ვალდებულია იმ ტერიტორიაში, სადაც დამუშავება ხდება, თავიანთი ფუტკარი მაქსიმალურად შეეცადონ, რომ იმ პერიოდში ეს მოხდება დილის საათებში, საათის 10 საათამდე მოხდება ამის დამუშავება, რომ საათის 10-მდე და მას შემდეგ დამუშავებიდან კიდევ რამოდენიმე ხანს სანამ ნისლი მთლიანად გაიფანტება, ამ პერიოდში მაქსიმალურად ფუტკრებს შეუზღუდონ ფრენის არეალი. ან ჩაკეტონ ფუტკარი და მას მეფუტკრეებმა იციან თუ როგორ უნდა მოახერხონ ეს, როგორ უნდა ჩაკეტონ, უნდა მისცენ აუცილებლად წყალი იმ პერიოდში, რომ ფუტკარს არ შემოაკლდეს და მაქსიმალურად შეზღუდონ ფუტკრების ფრენა გარემო პირობებში. ანუ ამ შემთხვევაში საფრენები უნდა დაუხშონ, ხო? საფრენები უნდა დაუხშონ, უნდა დახურონ ზემოდანაც შესაძლებლობის ფარგლებში, მაგრამ უნდა მისცენ საშუალება, რომ ფუტკარი შიგნით არ მოიხრჩოს. მაქსიმალურად უნდა შეეცადოთ. თუ ამას ვერ შეძლებენ, იმ შემთხვევაში აუცილებელია, რომ ფუტკარი გაიყვანონ იმ ტერიტორიიდან დროულად. მოახერხონ მათი ფუტკრების გაყვანა დროულად. ეხლა რაც შეეხება ამ პერიოდს და დღეის ვითარებაში ყვავილი უკვე ციტრუსოვნების აკაციისა გამოსვლას იწყებს და წამლობაც შეხდება იმ პერიოდში, როდესაც ეს ყვავილობა დამთავრდება. ამ პერიოდში შეხდება წამლობებიც. ანუ იმ პერიოდში, როდესაც ფუტკარი აქტიურად მუშაობს, თქვათ იგივე ციტრუსის ბაღებში, შეწამლვა არ მოხდება. მაშინ არ მოხდება. არ მოხდება შეწამლვა. თუ ამ პერიოდში უკვე გადაიყვანენ მეფუტკრეები აკეთებენ ამას, რომ გადაყავთ უფრო შემდეგ უკვე სხვა ყვავილოვან მცენარეებთან დაკავშირებით, უფრო მაღალ ზონაში, სადაცაა წაბლის ყვავილის გამოსვლის პერიოდი, ამის შემდეგ, აი ამ შემთხვევაში უკვე თვითონ თავისთავად უსაფრთხოდ იქნებიან, მაგრამ თუ თერმული ნისლით არ ხდება დამუშავება და ხდება ინდივიდუალურად, იმ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ დაამუშავოთ თქვენი ბაღი საღამოს პერიოდში, იმ დროს, როდესაც არის უფრო აი ყურადღება უნდა მიაქციოთ ყველაფერს, რომ არ იყოს ქარის მოძრაობა შეწამლვიდან საფუტკრის მიმართულებით. 50 მეტრის მანძილზე ეს შეწამლვა საერთოდ არაა რეკომენდებული, არ უნდა შეწამლოთ მის გარშემო, საფუტკრის გარშემო 50 მეტრიდან და თუ მაინც აუცილებელია შეწამლვა, უნდა მოახდინოს საღამოს საათებში. აგრარული ექსტენციის განყოფილების უფროსის თქმით, მას შემდეგ რაც ბაღებში წამლობას განვახორციელებთ სპეციალური სუნის გამო ფუტკარი შეწამლულ ტერიტორიებს გარკვეული დროის განმავლობაში გამოსაკვებად აღარ იყენებს. ფუტკარი იმ მცენარეზე არ მივა, სადაც შეწამლულია, ის თავისთავად სუნი აქვს, გარკვეულად თვითონ ფუტკარიც მოერიდება ამას, მაგრამ იქ ფუტკარს არაფერი არ ესაქმება უკვე იმ მცენარეზე, სადაც ყვავილია. ინდივიდუალური დაწამლვა რო ბრძანეთ, ესეც თერმულია თუ სხვა პრეპარატი? ეს არის ტრაქტორებით, ზურგსაკიდი აპარატებით შეწამლვა, როდესაც გარშემო მყოფი მიბაღეები წამლავენ ინდივიდუალურად. ან სახელმწიფოს მხრიდან ტრაქტორი თუ შემოვა, აი მაშინაც. კი ბატონო, და პირველ შემთხვევაში თქვა, აი თერმული შეწამლის დროს რამდენი პერიოდია საჭირო? გეუბნებით, თერმული პერიოდი დამუშავების პერიოდში ეს მოხდება დილის საათებში, როდესაც ნისლი გაიფანტება. და ეს დაახლოებით რამდენ დროში იფანტება ეს პრაქტიკაში როგორ? დაახლოებით 9 საათი გაგრძელდება და შემდეგ როცა მიწყლარდება სიტუაცია, შეგიძლიათ გამოუშვათ. და მეორე შემთხვევაში ინდივიდუალური? მეორე შემთხვევაში საღამოს ხანს უნდა მოხდეს, თქვენ სამეზობლოდ მაქსიმალურად უნდა ის რამდენ ხანს გრძელდება იმის ის დილისთვის უკვე გამშრალი იქნება და თავისთავად ფუტკარს იმ პერიოდში უკვე არ სჭირდება ძალიან შეზღუდვა. იმიტომ წაღანაც აღნიშნე და კიდევ გეტყვით, რომ ეს პრეპარატი 15-ჯერ უფრო ნაკლებად ტოქსიკურია, ვიდრე ის პრეპარატები, რასაც რომ მეციტრუსეები იყენებდნენ ციტრუსების შესაწამლად და თუ ბაღში, სადაც აი იწამლება, იქ მაქსიმალურად უნდა მოხდეს თუ ყვავილოვანი მცენარეები თუ არის ბაღში, იმის ადრეულად უნდა მოხდეს იმისი გათიბვა, რომ ბაღში არ იყოს ყვავილოვანი მცენარეები. ამასაც აქვს დიდი მნიშვნელობა.
როგორც მეფუტკრე ამბობს, საქართველოს სხვადასხვა რეგიონში გავრცელებულია ინფორმაცია, რომ აზიური ფაროსანას წინააღმდეგ შეწამლთი სამუშაოების განხორციელების დროს ფუტკარი მოიწამლა და ზოგიერთ შემთხვევაში მას ოჯახების განადგურებაც მოჰყვა. აგრარული ექსტენსიის განყოფილების უფროსის თქმით, თუ ფერმერები შესაბამის წესებსა და რეკომენდაციებს გაითვალისწინებენ, შეწამლა ფუტკრისთვის უვნებელი იქნება. არის შესაძლებელი, მე ამას არ გამოვრიცხავ, რომ ამის შედეგად მოხდეს ფუტკრის ოჯახების დაღუპვა იმ შემთხვევაში, თუ არ დაიცავენ იმ ნორმებს, რაც რო აუცილებელია ფუტკრის სკების შენარჩუნებისათვის. ძირითადი რეკომენდაციები არის ეს მეფუტკრეებისთვის ქარს უნდა მიაქციონ ყურადღება ქარის თქვა სიჩქარეს, უნდა დაუხშონ საფრენები, უნდა მოარიდონ შეძლებისამებრ 50 მეტრის რადიუსით შესაწამლ არეალს, უნდა მოხდეს გათიბვა თქვა ყვავილოვანი მცენარეების იქნება ვთქვათ ძირს ნიადაგზე და მოკლედ ყველაზე კარგი გამოსავალი არის მაინც ალბათ შეწამლის პერიოდში გადაყვანა ფუტკრის. კი, ეს ერთადერთი და ყველაზე უვნებელი მეთოდია. კი, თქვენ აი რამდენად ვთქვათ თუ ამ სოფელში მოხდება შეწამლა, რომელ ხერხს მიმართავთ, რას ფიქრობთ? მე ფუტკრისთვის მე ვფიქრობ აი ინდივიდუალური შეწამლა უფრო მე ვფიქრობ მისაღები უნდა იყოს. მაგრამ ახლა რამდენადაც ბრძანა ბატონმა 50 მეტრ რადიუსში ახლა ჩვენ საკუთარი ბაღი ისედაც ბაღში გვილაგიეს ფუტკარი ხო ასე რომ პირდაპირ ვიტყვი მე მირჩევნია ამ შემთხვევაში ბაღი თქვათ არ შევწამლო მანდარი იმიტომ ძირითადად ციტრუსია ვინმე თქვათ ფუტკარს რაიმე ზიანი მოვაყენო და ახლა თუ მასიურად დაიწამლება ეგრეთ წოდებული თერმული შეწამლით ბუნებრივია ამის წინააღმდეგი ვერ წავა ფუტკრე იმიტომ რომ სხვა თქვათ სხვა სცენარის გადარჩენა უნდა. მაინც ნაკლებად მოხდება თერმული დამუშავება. ამ სოფელში და ამ თერმონისლით დამუშავება ამ რელიეფებში, ხო. ხო, ასე რომ ალბათ კი არა ინდივიდუალური მე ვფიქრობ ჯობია და ყველა მეფუტკრე გაითვალისწინებს ამას. გადაყვანით გადაყავთ ფუტკარი? კი, აუცილებლად. გადაყვანით. ხო, თქვენ წაღამ ბრძანეთ ზუსტად ეს ყვავილობა როცა მთავრდება, თუმცა ახლა წელს ცოტა ნაადრევათაა ყვავილი გამოსული, ნაადრევად. და ფაროსანაც ცოტა ნაადრევად გამოვა შედარებით. ხო, და მაისის ბოლოს, ივნისის დასაწყისში უკვე პირველ რიცხვებში გადავყავს აჭარისწყლის ხეობაში. ხერთვისი ასეთი სოფელი. აი იქ ვატარებთ ძირითადად, ხო. აი ამ პერიოდს დაემთხვევა ბუნებრივია მეფუტკრე არ დაზარალდება. ახლა ყველამ ვიცით რომ ეს როგორი დარგია, ძალიან დიდი შრომატევადია და ბევრი ოჯახები ამ დარგით ირჩენს ასე ვთქვათ არჩენს ოჯახს მეტნაკლებად ხო არა მარტო დარგზე საუბარი არამედ ფუტკარი ერთ-ერთი აუცილებელი მწერია დამტვირვისათვის ყვავილოვანი მცენარეების და მარტო აი ამით არ შემოიფარგლება ეს აუცილებელია და ჩვენ მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ როგორც მეფუტკრეებმა ასე სახელმწიფო მოხელეებმაც რომ გადავარჩინოთ ფუტკარი, გადავარჩინოთ ამ აქ მთავარი მაინც ის არის, ახლა თქვენ ძალიან კარგად ხსნით და ინფორმაციას აწვდით, მთავარია რომ აი ვინმე ფერმერმა არ მოინდომოს დამოუკიდებლივ თქვა რაღაც ამ პრეპარატის შემოტანა. აი ეგ არის მთავარი. ეს მოხდება აუცილებლად, ამას ვერ გავექცევით, მაგრამ თქვენ მაქსიმალურად თქვენს ირგვლივ სამეზობლოში უნდა თხოვოთ მეფუტკრეებს, რომ ფერმერებს, რომ მაქსიმალურად მოგაწვდიონ ინფორმაცია, რომ თქვენც იყოთ საქმის ყურში, რომ რა ხდება და როგორ. როდის აპირებენ შეწამლას და მაქსიმალურად დათხოვოთ, რომ საღამოს პერიოდში შეწამლოთ თქვენს გარშემო და ახლა აქ რო ვუყურებთ, თქვენ დიდი საშუალება არ გემუქრებათ, იმიტომ ფაქტიურად თქვენი საფუტკრე მეურნეობა. შეგახსენებთ, რომ მედია კამპანიას ერთად ვებრძოლოთ აზიურ ფაროსანას ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი პარტნიორ მედია საშუალებებთან ერთად ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის EBRD-ს მხარდაჭერით ახორციელებს. მედია პროდუქტი შესაძლოა არ წარმოადგენდეს EBRD-ს შეხედულებებს. დღეს კი ამით გემშვიდობებით. აქ შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი და სხვა ყველა გადაცემის ნახვა შეგიძლიათ ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ქართული შრიფტით აგრო სიახლეები. აგრეთვე ჟურნალისტიკის რესურს centris web გვერდზე JRC.G, სადაც აგრო სიახლეებთან ერთად სხვა ბევრ საინტერესო თემებსაც ნახავთ. ნახვამდის.